ვიცავთ, როგორც გავიდა ტრანსპორტის მანქანას და ეს. ჩემ და რადო მოდიხარ? მე რა შუაშია რომ? ვინ ვარ? ზავრი ვარ, გენაცვალე. არ ვიცი, ახლა მოვედი. ახლა მოვედი და ვხედავ კამერას. მეორე მანქანას არა. რა მეორე მანქანა? რა მანქანა? ეს რა შეიძლება? რა ვიცი მე რა შეიძლება, მე გეკითხები რა შეიძლება. ეს ხო მანქანა შეიძლება? და არ ვიცი მეთქი, ახლა მოვედი და რა გამი რა ახლა ვერ გავიგე, ახლა მოვედი, ახლა მოვედი. რომ მოვედი შეჯახებულები იყვნენ უკვე ერთი მიცვალებული იყო მანქანაში იჯდა და დანარჩენი რა ვიცი ზოგი იქ იწვა ზოგი ის გადაიდა უკაც ვიცი ეს სპორტის მანქანაა ხო არ ვიცი გენაცვალე არ ვიცი ხო თანამშრომელი არა ვარ თანამშრომელი დაბანებული ვიცი ეს სპორტი იყო არ ვიცი არაფერი არ ვიცი ზოგი აქ ვიყავენ სტუმრად ხო ხო ესკორტის წევრი ხართ ეს მანქანა კომენტარის გარეშე და ერთი გარდაცვლილია ხოლო არ ვიცი არაფერი არ ვიცი ესკორტის მანქანაში არ ამინდა შევა არაფერი არ ვიცი არ ვიცი მე თუ აგერი არის სამართალ დამცავები და გეეცეთ იმას რა ვიცი მე ვიდა ეჯახა ეს მანქანას დაეჯახა ესკორტი რა ესკორტი დაეჯახა უკვე გამგეობის თანამშრომლობ და ხალხის მერი საქმე. დადი გოგო და მე საქმეა მე გამქაც. ხალხი გაჭირებულია, გადი მოაშორე ხიდან. გადი, ფატორიო. ჩვენაც ხალ მე სხვა საქმეზე ვარ მოხდა. ეს ეს მოსაიჭა ხა როგორც გავა. არა, მოგდო. მდგომარეობა ამ ეტაპზე ამჟამად მძიმეა. გორში გადაკეთეს? არა, თბილისში. აი მაგალითად. მომიგონე. თავი რა? 200 ისა. 200 ისა. ია, ია. ისა, ეს ია. ია. გასნიმიმა.